მოგესალმებით. მოგეხსენებათ გემბლინგის ინდუსტრიის წინააღმდეგ ჩვენი ბრძოლის ისტორია. 2019 წელს საქართველოში უპრეცედენტო რაღაც მოხდა. 10000 ხელმოწერა შეგროვდა და წარადგინა მაშინდელ პრემიერ-მინისტრს, რომ გამკაცრებულიყო რეგულაციები კაზინოების წინააღმდეგ და კაზინოებთან დაკავშირებით. ამ მიმართულებით ძალიან პატარა ნაბიჯები გადაიდგა და პრობლემად რჩება. იმის მაგივრად, რომ ბიძინაივანიშვილს აქ აეშენებინა ქარხნები, საწარმოები, სტარტაპები, შეექმნა სამუშაო ადგილები, ერთადერთი ინდუსტრია, რომელიც საქართველოში ყავის, არის სწორედ სათამაშო გემბლინგის ინდუსტრია. ეს ხდება ყველაფერი ჩვენი თანამოქალაქეების, ჯანმრთელობის და კეთილდღეობის ხარჯზე. ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას კაზინოების წინააღმდეგ და ვაგრძელებთ ბრძოლას ჩვენი ერის სწორი ევროპული განვითარებისა და კეთილდღეობისთვის. ჩვენ ხშირად გვეკითხებიან, რით ვაპირებთ დავაფინანსოთ 1000 ლარიანი პენსია საყოველთაო უფასო კვება სკოლებში, ან თუნდაც ახალგაზრდებისთვის საერთო საცხოვრებლების მშენებლობა, თანამედროვე საერთო საცხოვრებლების მშენებლობა. სწორედ კაზინოების უფრო სერიოზული და მკაცრი დაბეგვრის მეშვეობით. დღეს საქართველოს ბიუჯეტი შეიძლება ითქვას მიზერულ თანხებს იღებს კაზინოებიდან, სლოტ კლუბებიდან და ონლაინ თამაშებიდან. იმ მილიარდობით შემოსავალთან შედარებით, რასაც ეს ინდუსტრია ქმნის. 50 მილიარდზე მეტი არის ბრუნვა, ხოლო საქართველოს ბიუჯეტში შემოსავალი არის 151 მილიონი ლარი და კიდევ ცოტა მოსაკრებლები. ჩვენ გავაორმაგებთ დაბეგვრას კაზინოებისა და სლოტ კლუბებისა და ონლაინ თამაშების. გაორმაგდება მოსაკრებელის ლიცენზიებთან დაკავშირებით, გაორმაგდება მოსაკრებელის სამაგიდო თამაშებისა და რაც მთავარია, საერთო შემოსავალი ამ ინდუსტრიის დღეს იბეგრება 15% და ამას ჩვენ გავზდით 25%-ამდე. ეს მოგვცემს შესაძლებლობას საქართველოს ბიუჯეტში 2025 წელს შევიდეს კაპიკების მაგივრად 1 მილიარდ ლარამდე. და სწორედ აქედან დაფინანსდება ყველა ის აუცილებელი სოციალური პროგრამა, რომელიც ჩვენ გვჭირდება ღირსეული მოქალაქეებისთვის, ღირსეული ცხოვრებისთვის და ევროპული კეთილდღეობის შესაქმნელად საქართველოში.